ძალოვანი სტრუქტურების ვეტერანებსა და ომისა და შეიარაღებული ძალების ვეტერანების პრობლემაზე, რომელიც აგერ უკვე 5 წელია დგას და რომელთა მიმართებაშიც ხელისუფლებას არადა არ აღმოაჩნდა კეთილი ნება, პოლიტიკური ნება, რომ ეს უსამართლობა აღმოფხვრას, რომელიც პირდაპირ პროპორციულად გადის კონკრეტულ კანონში გადაანგარიშების მუხლის აღდგენაზე, ხოლო ომის ვეტერანებთან მიმართებაში კონკრეტული შეღავათების აღდგენის მიმართულებით და მათთვის ღირსეული სიბერის უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის დაჟინებული მოთხოვნის მიუხედავად 2010 წლის ბიუჯეტში, ყოველ შემთხვევაში იმ ვარიანტში, რომელიც ხელისუფლებამ პარასკევს შემოიტანა და გახილვის საგანი იყო პარლამენტში, ერთი თეთრიც არ გაითვალისწინა იმისათვის, რომ ეს პრობლემა იყოს მოგვარებული და აღმოფხვრილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხელისუფლებას ხვალ სამშაბათს პირველ საათზე ჯანდაცვის სამინისტროს დან კიდევ ერთხელ უკვე საპროტესტო აქციით შევახსენებთ ამ უსამართლობის შესახებ და მოვითხოვთ მათგან, რომ კონკრეტული თანხების და კონკრეტული მუხლების ბიუჯეტში გათვალისწინებით დაიწყოს ამ პრობლემის მოგვარება.